Mogę Salmę być mi govore bom. Trevandeli çemi tema kanpirube buluya. Çemi gada çemi tema kanpirube buluya. Bolu dğebşi gaaktivure buli. Sakitxit. Ertma Facebook მეგობარმა დაწერა რომ ბატონი თემურ შაშიაშვილი იქნებოდა კარგი პრეზიდენტიო. ამას ძალიან დიდი გამოხმაურება გამოიწვია და ძალიან ბევრი კომენტარები დაიწერა. რა თქმა უნდა, სადღაც ну, чемис азрит, ту ар чтеби 80-ზე მეტი პროცენტი, 80-დან 90-მდე პროცენტი არის დადებითი და მხარს უჭერენ. მაგრამ ამავე დროს არის აქაიქ ისეთი კომენტარები, სადაც ну, ფაქტიურად უნდათ ეს კაცი ცოცხლად დამარხონ. საშინელებებს წერენ და რამდენიც არ დაწერეს სხვებმა მოწინააღმდეგება, ფაქტი მოგვიყვანეს, ფაქტი არავინ არ არავის არ მოყავს. უბრალოდ აგინებენ და მორჩა. ამას მოყვა ის, რომ ბატონმა თემურიმ გადაწყვიტა აი ამ დარბაზიდან, თავისი ოფისიდან გააკეთოს ერთი გადაცემა და მოიწვია ყველა ის, ვისაც აქვს მის მიმართ რაიმე პრეტენზიები. და ის პირდება ყველას, რომ ღიად უპასუხებს ყველა მათ მიერ დასმულ კითხვას. უკასაგებია, რომ ბატონ თემურის უნდა ამხილოს ეს ადამიანები აშკარად სიცრუეში, რომ ისინი ან მოსყიდულები არიან, ან არიან განაწყენებული თავის დროზე რაღაცა არ გაუკეთა ალბათ, არ დაარღვია კანონი და ამიტომ და იმათ კიდე ისინი კიდე ფიქრობენ, რომ ესე იგი კანონი კი არა, უბრალოდ ცუდი კაცია და ამიტომ არ გაუკეთა ის, რაც მათ თხოვეს. Ну, ალბათ, ალბათ. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მე ვარ ну, ცოტა ხმამაღლა ნათქვამი, მაგრამ მაინც ასე ითქმება, რომ ავტორი ვარ იმ 10 კრიტერიუმის, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ქვეყნის ლიდერი, დიდი სტრუქტურის ლიდერი და ვამტკიცებ იმას, რომ ამ 10 კრიტერიუმიდან ერთ რომელიმეს თუ არ აკმაყოფილებს, ის უკვე პირველ ხელმძღვანელად არივარგებს. მე ახლა აი ამ ბატონ თემურის საკითხთან დაკავშირებით მინდა კიდევ ერთხელ გავიარო ეს ჩემი 10 კრიტერიუმი და ყოველ შემთხვევაში ბატონი თემურის პიროვნული თვისებები, პროფესიონალური თვისებები, ინტელექტუალური თვისებები გვაძლევს თუ არა იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ ბატონი თემური აკმაყოფილებს 10-ვე ამ კრიტერიუმს. და რაც შეეხება სხვა ლიდერებს, ის ლიდერები, რომლებიც დღეს ლიდერები არიან, ეს მე თქვენთვის მომინდია. თქვენ თვითონ დაუსვით მათ შეფასებები იმ კრიტერიუმების მიხედვით, რომელსაც მე თქვენ რამოდენიმე დღეა გაწვდით, რამოდენიმე გადაცემა არის გაწვდით და დღეს კიდევ ერთხელ მოგაწვდით. აი ამ სისტემის თანახმად მე ვამბობ, რომ პირველი, რასაც აუცილებლად უნდა ფლობდეს ხელმძღვანელი, ეს არის ლიდერის თვისებები. ბევრჯერ მითქვამს და კიდევ გავიმეორებ, რომ მეცნიერულად დამტკიცებულია, რომ ადამიანები ლიდერის თვისებით იბადებიან. ლიდერის თვისებას ვერ შეიძენ. ლიდერი ან ხარ, ან არა ხარ. და ეს თურმე ხდება დედის მუცელში და დაბადებული ბავშვი, იმიტომ რომ ერთმა მეცნიერმა
ბაგა-ბაღების მოსწავლეები გამოიკვლია და იქ დაადგინა, რომ 5% ლიდერად იბადება. ესე იგი, ის ჩვენი ლიდერი უნდა იყოს იმ 5%-დან. ახლა ლიდერი შეიძლება, აი, ნებისმიერი ქურდი ლიდერია, ყაჩაღი ლიდერია. მაგრამ ის ჩვენ ყავდა ყაჩაღი და ქურდი კანონიერი ქვეყნის ლიდერად და დღემდე ვერ გამოვსულვარ იმ ნეგატივიდან, რომელიც მან შექმნა. ესე იგი, ამ ლიდერს კიდე სხვა თვისებები ჭირდება. მეორე თვისება, რომელიც მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს, ის უნდა იყოს ნიჭიერი. ნიჭიერება ჭირდება იმისათვის, რომ აუღოს აუღო, შეძლოს ანალიზის გაკეთება, ჰქონდეს კარგი მახსოვრობა, სხვანაირად როგორ შეიძლება. ეს აუცილებელია. მესამე თვისება, ეს აუცილებლად, ეს თვისება კი არ არის, მას უნდა ჰქონდეს კარგი განათლება მიღებული. კარგი განათლება. ჩვენ ვხედავთ, ბევრ ლიდერს გამოდის და აშკარად ეტყობა, რომ გაუნათლებელია. გაუნათლებელია. ადამიანები, ესე იგი, ვერ მეტყველებენ კარგად. რაღაც რთულ სიტუაციაში, როდესაც უნდა გამოამჟღავნოს ამა თუ იმ საკითხის მიმართ თავისი ცოდნა, ის ამას ვერ ამჟღავნებს. ვერ ამჟღავნებს. მე არ ვიცი ახლა, სააკაშვილი შეიძლება ჩავთვალოთ განათლებულა თუ არა. აი, გამოვიდა მახსოვს ვეფხის ტყავსანზე, რაღაც ვითომ გაიმეორა ტექსტი ვეფხის ტყავსნის და უამრავი შეცდომები დაუშვა. Ну ახლა აქ სხვა რაღაცასთანაც გვაქვს, ეს თამხედობაც არის, როცა არახარ დარწმუნებული და მაინც გინდა რომ აჩვენო, რომ აი ყველაფერი ვიციო და ამ დროს პირიქით აჩვენებ, რომ ბევრი რამე არ იცი. ეს მესამე კრიტერიუმი. მეხუთე, მეოთხე კრიტერიუმი, ეს არის გაბედულება. ლიდერი აუცილებლად უნდა იყოს გაბედული, უნდა იყოს უშიშარი, უნდა იყოს ვაჟკაცი. ეს თვისება აუცილებელია ლიდერისათვის. იგივე მიშას მაგალითი, ახლა თქვენ გახსოვთ მაგის გაბედულება და იქ რომ დახოხიალობდა მიწაზე, ესე იგი აი დღემდე ხალხს ახსოვს და ყოველთვის ემახსოვრებათ. ეს ძალიან სამარცხინო თვისება იყო. ლიდერი არ უნდა შეშინდეს. უამრავი მაგალითები ვიცით. იგივე ცნობილი ლიდერებიდან ნაპოლეონი მაგალითად, როცა ყუმბარა მის ფეხთან დავარდა, წარბიც არ შეიხარა, არანსუ არ დაწვა და არ გაკოტრიალდა. აი ესე იგი, ასეთი თვისება აუცილებელია იმისათვის, რომ შენ მაღალი ავტორიტეტით სარგებლობდე აი იმ შენს გარემოცვაში და იმ შემთხვევაში ჯარისკაცებში. ამიტომ იყო, რომ ის ჯარისკაცები და ოფიცრები სასიკვდილოდ წირავდნენ საკუთარ თავს ნაპოლეონისათვის. გვინდა არ გვინდა, ესე იგი, სახელმწიფოს ბეთაური უნდა იყოს ისეთი, რომ მისთვის თავის განწირვა არ დაეზაროს და არ შეეშინდეს და მოკლედ შესწიროს თავი. ამას ვაჟკაცობა უნდა იყო. ვაჟკაცობა უნდა იყო. ახლა ვიცი, რომ მოდაში არაა სტალინზე ლაპარაკი, მაგრამ ეს ხო ფაქტია, რომ ზაროდინუ, ზასტალინო და ხალხი ტანკს უვარდებოდა. უყვარდათ ის. უყვარდათ იმ ჯარისკაცებს. ახლა იმსახურებდა, არ იმსახურებდა, ეს სხვა თემა არის. მაგრამ აქ ფაქტი რომ გაბედული და უშიშარი კაცი უკეთესი ხელმძღვანელია, ამაში ორი აზრი არ არსებობს. მეხუთე პარამეტრი, ესე იგი, ის უნდა იყოს ფსიქიკურად ჯანმრთელი. ახლა ვიღაცა იტყვის, რომ ეს რამოსატანია და ამ დროს ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ფსიქიკურად გაუწონასწორებული პოლიტიკოსი შეჭა ხელში. ძალიან ბევრი. და ის, რომ პარლამენტში ცემა ტყება არის და აი ასეთი ლანძღვა და ასეთი გინება, ეს იმ ფსიქიკურად გაუწონასწორებელი ადამიანების
გამოიშვებით ხდება. Არ შეიძლება პოლიტიკური მოღვაწე, მით უმეტეს თუ ის ლიდერობისაკენ მიისწრაფვის, ის არ იყოს ფსიქიკურად ნორმალური და გაწონასწორებული. ჩვენ რომ ცხონის საბუთს ვიღებთ და მივდივართ გამოცდებზე, აუცილებლად გვთხოვენ ფსიქოლოგიური დისპანსერიდან ცნობას. Ცხოვს თუ შეიძლება ქვეყნის ცხოვს ლიდერს არ ჭირდება, აი როგორ მოახერხოთ ეს? Ეგ სხვა ამბავია, მაგრამ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ფსიქიკურად გაუწონასწორებელი ადამიანი არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიყვანოს მით უმეტეს ქვეყნის მართველის პოზიციამდე. ეს ახლა მე უკვე ჩამოვაყალიბ ხუთი კრიტერიუმი. ახლა კიდე ხუთი მაქვს. Da kendine terminat, hazır gavuslar om, ayam atidan romansat mı yakla ise bu kete deklarine bas, eğer ti tuaklia, isu ki arvarga hemzvanelad, imagali rangis hemzvanelad, arvarga, ay şimdi giyaris patios ne ba, sitkuis patronu ba, şeyleba irveli piri arikos patiosani. Და მისი არ გჯეროდეს, ის რაღაცას რო ითქვის, ხალხი უნდა იყოს დარწმუნებული, რომ ეს შესრულდება. Აბა გაიხსენეთ ახლა ჩვენი უახლოესი წარსული და რომელმა ლიდერმა და მისმა გარემოცვამ შეასრულა მოცემული სიტყვა. თითქმის არც ერთმა. Მე ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. Სოლომონ პირველი, იმერეთის მეფე. როდესაც აი თავადების ალაგვა უნდა და აი მისმა ძმამ მისადმი, ესე იგი სოლომონისადმი ტრულად განწყობილი თავადი თუ არ მცდები აბაშიძე იყო, შემორიგების მიზნით შუამდგომლობა გაწია და ძმას, ესე იგი თხოვა რომ შეხვედროდა და ესე იგი შერიგებულიყვნენ და მერე ერთად ეზრუნათ ქვეყანაზე. Მაგრამ პირობა უნდა მომცე, რომ მაგის თავს არაფერს ავნებო. სოლომონი ადგა და მისცა პირობა. მე მის თავს არას ვავნებო. მერე როცა მოიყვანა, დაიჭირა და თვალები დათხარა. გაგიჟდა ის საწყალი, მე მგონი ძალიან ცუდად დაამთავრა სოლომონის ძმამ, ესე იგი ვერ აიტანა ეს, ვერ აპატია თავის ძმას, მაგრამ სოლომონმა უთხრა, მე ხო გითხარი, თავს არ ვავნებო და თავისთვის არ მივნებიაო, არადა ყველა სხვა შემთხვევაში თავს მოვჭრიდიო. ახლა ეს აქ სიტყვა ის თამაშია, მაგრამ საქმე იმაშია, რომ იგივე სოლომონმა, ესე იგი იმდენად იყო დარწმუნებული იმაში, რომ სიტყვა არ გაეტეხა, აი აქ რაღაც ფანდი იხმარა და თავს არ ვავნევო და თვალები დათხარა. აი მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი მაგალითია იმისა, რომ ესე იგი მეფე, პირველი კაცი, პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი ძალიან უნდა უფრთხილდებოდეს თავის სიტყვას. აი ახლა ეს ხუთი პარამეტრი, რომელიც კრიტერიუმი ჩამოვაყალიბე, ყველა ამ პარამეტრებში ბატონ შაშიაშვილს საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს. ის ლიდერად არის დაბადებული. Მე არ დავიწყებ ახლა ამის ტკიცებას, რატომ? თავიდანვე სკოლიდან ლიდერი იყო და ვინც იცის მისი ბიოგრაფია. უაღრესად ნიჭიერი ადამიანი იყო, უაღრესად ფართო გაქანების და სხვათა შორის მოსკოვში იყო მათემატიკოსების ტურში, აქ გამარჯვებული და იქ მათემატიკური ნიჭით და უნდოდა კიბერნეტიკის ფაკულტეტზე ესწავლა, მაგრამ მერე ამ პოლიტოლოგია გადაწონა და პარტიული ხაზით წავიდა. უაღრესად განათლებული ადამიანია, ისტორია გინდათ, ლიტერატურა გინდათ, ხატრობა გინდათ, ნებისმიერ თემაზე მასთან საუბარი სასიამოვნოა და მას ამ ხრივ, ესე იგი ხუთიანი
უნდა დაეწეროს და ასეც არის. Რაც შეეხება ფსიქიკურ ჯანმრთელობას, შეადარეთ ახლა სხვა პოლიტიკოსებს და დარწმუნდებით, რამდენად უფრო გაწონასწორებულია და ძლიერი ფსიქიკის პატრონია. Მე გარდა აი ამ თეორიისა, ამავე დროს ხშირად ლაპარაკობდა ცოტას ვერკვევი პერსონოლოგიაში. Და ამაზეც ჰქონდა რამოდენიმე გადაცემა, რომ ადამიანის სახის ნაკვთების, ნაოჭების, მიმართულების, სახის ორგანოების შორის პროპორციების მიხედვით ადამიანის ბუნების განსაზღვრა. აი სწორედ ადამიანის სახის მეტყველებით შეიძლება დავადგინოთ, ფსიქიკურად გაწონასწორებული არის თუ არა. ეს ერთი. Ის არის თუ არა გაბედული. ეს მეორე. Არის თუ არა მაღალი ინტელექტუალური ძალის მფლობელი. მესამე და ასე შემდეგ. ყველანაირად ბატონი შაშიაშვილი ამ პარამეტრებს პასუხობს და ის აქაც ესე იგი ლიდერია. გავაგრძელებ. მეშვიდე. დიდი გამოცდილება. ესე იგი, ლიდერს აუცილებლად ჭირდება დიდი გამოცდილება და ამის ესე იგი დასადასტურებლად მე კიდევ რამოდენიმე ინფორმაციას მოვიტან აქ. მაგალითად, ფსიქოლოგებმა და პოლიტოლოგებმა და კიდევ ვიღაც სხვადასხვა დარგის მეცნიერებმა კომპლექსური გამოკვლევა ჩაატარეს და ეს ცნობილი ფაქტია, რომ ლიდერად ყველაზე უფრო რომელი ასაკის სპეციალისტები გამოდგებიან. 50 წლამდე საერთოდ არ იხილავენ კაცს ლიდერად. მხოლოდ 50 წლის შემდეგ. მაგრამ ამ კვლევებმა აჩვენეს, რომ ყველაზე უკეთესი პერიოდი ლიდერისათვის არის 60-დან 70-მდე. 60-დან და მერე. მეორე ადგილზე არის 80-მდე და მესამე ადგილზე არის 60-დან 50-დან 60-მდე. ეს რას ემეტყველებს? ეს იმაზე მეტყველებს, რომ ადამიანს ჭირდება გამოცდილება. აბა მეტი რას იძენს ის წლების მანძილზე? იქ სხვა არაფერი არ იცვლება. პირიქით, ფიზიკურად შეიძლება უძლურდება, კიდე რაღაც რაღაც პრობლემები ექნება, მაგრამ გამოცდილებას ხებულობს. აი ბატონ თემურ შაშიაშვილს უდიდესი გამოცდილება აქვს აღებული. ჩვენ უკვე ჩვენ თავზე ვიწნიეთ გამოუცდელი ხალხის ხელმძღვანელობა. აი მე ხშირად მესმის, რომ აი მივცეთ გზა ფართო ახალგაზრდებს. ახალგაზრდები უნდა მოვიდნენ, კი ბატონო, უნდა მოვიდნენ, მაგრამ პირველი გადაწყვეტილების მიმღები პირი აუცილებლად უნდა იყოს ყველა ამ კრიტერიუმის მოთხოვნების მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს და ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის, დიდი გამოცდილება უნდა ქონდეს. გამოცდილება მისცემს მას საშუალებას ყოველ ახალ სიტუაციაში თავისი მახსოვრობიდან ამოიღოს ის გამზადებული ალგორითმი და გამოიყენოს ის მართვაში. ახალგაზრდას ეს არ აქვს. ახალგაზრდას არ აქვს ის ნაწილი ცოდნის და ის ყულობა, საიდანაც მას შეუძლია ეს გამოიყენოს. იმას აქვს ენერგია, იმას აქვს ნიჭიერება, იმას აქვს ხანბედაობა, ყველაფერი აქვს, მაგრამ გამოცდილებით მიღებული ცოდნა არ აქვს. ახლა კიდევ ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო ამის სასარგებლოდ. თქვენ კარგად იცით, რომ დემოკრატიული წყობილების პირობებში მართვა ეს ერთია და დიქტატორობის დროს სხვა ამბავია. დემოკრატიული სისტემის დემოკრატიულ ქვეყნებში დემოკრატიულად მართველი ხელმძღვანელების საუკეთესო ნიმუშები არიან გერმანიაში ადენაუერი, რომელიც 71 წლის მოვიდა ხელისუფლებაში. ბრიტანეთში ჩერჩილი 69 წლის იყო.
საფრანგეთში დეგოლი 69 წლის იყო. გოლდა მეიერი ისრაელში 79 წლის იყო. რეიგანი შეერთებულ შტატებში 71 წლის იყო. აი ეს ორი მაგალითი მეცნიერულად დადგენილი და ეს კიდე პრაქტიკულად შესრულებული და მე აღრიცხული მეტყველებს იმაზე, რომ ადამიანი პირველ პირად არ შეიძლება მოვიდეს, თუ მას არ აქვს დიდი გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება და გამოცდილება მართვის სფეროში. პლუს, რა თქმა უნდა, ყველა ის თვისება, ფსიქიკური ჯანმრთელობა, განათლებულობა, ნიჭიერება და გამბედაობა. კარგით, ეს ყველაფერი აქვს. არის თუ არა საჭირო იყოს პატრიოტი და იმდენად, რომ თავგანწირის უნარიც ჰქონდეს? მე ვფიქრობ, რომ ეს მით უმეტეს იმის თანაქვეყნისათვის, როგორც საქართველოა, და მე მგონი ყველა ქვეყანას შეიძლება პატრიოტი კაცი, იმიტომ რომ ყველაფერი ისთვისება შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ პატრიოტი არ იყო. და ამ ჩვენს პირობებში, როდესაც ეს დიდი ქვეყნები დიდი ფულებით მოდიან და ნებისმიერს მოისყიდიან, მოისყიდიან ამ ჩვენს ხელმძღვანელსაც და დაიკარგა ყველაფერი. ესე იგი, პატრიოტიზმის გრძნობა უნდა ჰქონდეს. აქვს თუ არა შაშიაშვილს პატრიოტიზმის გრძნობა? აი ეს თქვენთვის მომინდია. მე დარწმუნებული ვარ, რომ მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე ის ადასტურებს იმას, რომ ის არის ძალიან დიდი პატრიოტი. ამიტომაც ის ვერ შეეგუა ვერც ნაციონალებს, რომლებიც თვითონ პირდებოდნენ პრეზიდენტად შენს კანდიდატურას დავასახელებ, თუ შემოგვიერთდებიო, მაგრამ ის არ შეუერთდა. არც მოქალაქეთა კავშირის წევრი გახდა, ბევრი რაღაცები არ მოსწონდა. და ის თავისი ვაჟკაცური ბუნება და პატიოსნება და პატრიოტიზმი ყველა თანამდებობაზე, რომელზეც იყო, იმან აჩვენა. თქვენ გახსოვთ, ჩვენ რომ ვამბობთ, აი უნდა იყოს გაბედული და უშიშარიო. გაბედული და უშიშარი რო არ ყოფილიყო, შეძლებ და ის 23 იყო თუ 24 სექტემბერი, 2 თუ 3 დღით ადრე, სანამ სოხუმი დაეცემოდა, თვითფრინავში დაჯდა მეომრებთან ერთად და გაფრინდა, მაშინ როცა იცოდა, რომ ძალიან დიდი ალბათობით ეს თვითფრინავი შეიძლება და იქ ჩამოეგდოთ. ეს ცნობილი ფაქტია. ან და მეორე ფაქტი, როდესაც ელიავა მოადგა ცხენის წყალზე ხიდს ტანკებით და შეიარაღებული ხალხით, ის ცარიელი ხელით გავიდა იმ ხიდზე, მაშინ როცა მის მიმართ მომართული იყო ლულები, ავტომატის ლულები, და იქ იყვნენ ზვიადისტები, ჯარისკაცები, რომლებსაც უკვე ტვინი გადაუტრიალეს, რომ ეს შევარდნაძისტია და ასე ვთქვათ, კიდე რაღაცა და კიდე რაღაცა, და მაინც ადგა და წავიდა და მივიდა და დაელაპარაკა და შეძლო გადაეფიქრებინა მათთვის, რომ არ წამოსულიყო თბილისში საომრად. ამას ხო ძალიან დიდი ვაჟკაცობა უნდოდა, ძალიან დიდი პატრიოტიზმი უნდოდა, ძალიან დიდი თავგანწირვის უნარის ქონა. მან ფაქტიურად გაწირა მაშინ თავი. მე შემდეგ პარამეტრად აქ მოყვანილი მაქვს კომუნიკაციის უნარი. ლიდერი როგორ შეიძლება არ იყოს კომუნიკაბელური, არ ქონდეს ადამიანის დარწმუნების უნარი? აი მან დაარწმუნა მაშინ ელიავა და მისი ჯარისკაცები, რომ არ შეიძლება აქ წამოსვლა, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის სამოქალაქო ომი და ესენი, ესე იგი, დახოცავენ ერთმანეთს ქართველები და ეს არ შეიძლება. მას დაუჯერეს, მას ჰქონდა ეს უნარი, დარწმუნების უნარი, იმიტომ რომ განათლებული კაცია, დიდი გამოცდილება აქვს, კომუნიკაციის კარგი უნარი აქვს და ეს მას აუცილებლად ჭირდება და ის აქვს. შემდეგი, რწმენის კაცი, მორწმუნე. მე როდესაც აი ამ ჩემს
Ну, ასე ვთქვა თეორიას პოპულარიზაციას უკეთებდი და ყველა წრეში საუბრობდი, მახსოვს ერთხელ აი სამღვდელოების წარმომადგენლები იყვნენ და რწმენის კაცი, მერე დავფიქრდი და მართალია, კაცი უნდა იყოს რწმენის კაცი, კაც უნდა სწამდეს ღმერთი. Და როცა კაც სწამს ღმერთი, მაშინ მას ავტომატურად აი ეს ყველათვისებები უჩნდება. შეიძლება კაბედულიც ვერ იყო, მაგრამ კრიტიკულ მომენტში შენ დაძლევი შენ შიშს და აკეთებ იმას, რაც საჭირო არის სამშობლოსათვის, ქვეყნისათვის და რაც საჭირო არის ღმერთის სახურებისათვის. აი ასეთია, მე შემიძლია კრომველზე ვილაპარაკო, ძალიან რწმენის კაცი იყო და ის ჩვენმა მენთეშაშვილმა დაწერა მასზე წიგნი, არაჩვეულებრივი წიგნი. გირჩევთ, ყველამ წაიკითხოთ, აი როგორი უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც უნდა რაღაცა შეცვალოს თავის ქვეყანაში, ქვეყნის სასარგებლოდ. აი ბატონ თემური სწორედ ასეთია რწმენაშიც. აი ეს ათი თვისება, რომელიც მე ახლა ჩამოგიყალიბეთ, ყველა ამ თვისებაში ბატონ შაშიაშვილს უმაღლესი ნიშანი ეწერება. მე ახლა რატომ მოვყევი ამას ყველაფერს დღეს, მაშინ როდესაც აი ამ ფეისბუქ გვერდში და ინტერნეტში მიდის დიდი ფჭობა, აი შაშიაშვილი როგორი პრეზიდენტი იქნება. ახლა პრეზიდენტი არ არის, არა აქ ხელობაში არა გვაქვს ისეთი პრეზიდენტი იმ უფლებამოსილებით, რომელიც ახლანდელ პრეზიდენტს აქვს. ჩვენ ხელობაში გვაქვს პრეზიდენტი, რომელიც უფლებამოსილია იყოს პირველი პირი ქვეყანაში, რომელიც არის როგორც ქვეყნის მეთაური, ასევე მთავრობის მეთაური. აი ზუსტად ამ უფლებამოსილებებში გადაწყვეტილებები ბატონ თემურის მიერ მიღებული იქნება შედარებით უფრო ოპტიმალური, ვინემ სხვა რომელიმე დღეს არსებული პოლიტიკოსისგან. მე არ მინდა ახლა პარალელები გავავლო, თქვენთვის მომინდია, ერთხელ გითხარით, კიდევ გემეორებთ, აიღეთ ახლა ნებისმიერი თქვენი ნაციონალებმა ნაციონალი ლიდერები, ოცნების ხალხმა ოცნების ლიდერები და უპასუხეთ თქვენ კაცს, არის თუ არა ის პატრიოტი, არის თუ არა ის პატრიოტი, არის თუ არა ის დიდი გამოცდილების, ჩვენ ვინც ახლა ხელისუფლებაში გვყავს, არცერთ არანაირი გამოცდილება არ ჰქონდა, როცა ხელისუფლებაში მოდიოდა. და ის გამოცდილება, რომელიც მათ უნდა მიეღოთ ხელისუფლებაში მოსვლამდე, იმ გამოცდილებას ესენი არც უკვე ვერ მიიღებენ, ესენი უკვე სხვა გამოცდილებას ღებულობენ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის კარგი გამოცდილება, არ არის კარგი გამოცდილება. ყველაფერს თავისი დრო აქვს. ახლა ხან ერთ ლექციას უკვე უსმენდი, აქტორი იყო, ნობელის პრემიის ლაურეატი, ფიზიკოსი, ახალგაზრდებს შეხვდა და ეუბნება, რომ უნდა ისწავლოთ აი 20 წლამდე რასაც თქვენ ისწავლით, ის რჩება თქვენში. და 40 და 50 წლის ასაკში რო ისწავლი, ის ცოტა ხანს გახსოვს და მერე გაგიფრინდება. ესე იგი 20 წლამდე სასწავლი, 20 წლამდე უნდა ისწავლო. ესე იგი ის განათლება მაშინ უნდა მიიღო. 30 წლამდე მისაღები გამოცდილება 30 წლამდე უნდა მიიღო. და მერე შენ უცებ მოხდე, აი თქვენ შეხედეთ რა მოუვიდა ახალგაზრდა მინისტრებს და ახალგაზრდა ჩინოვნიკებს, ბატონმა შევარდნაძემ, ვინც დანიშნა თავის დროზე, ბატონმა მიხეილ სააკაშვილმა, ვინც დანიშნა. იგივე მე ხშირად ვამბობ, ახალაიები ავიღოთ, 24 წლის ბიჭს ამხელად თანამდებობას რომ მოგცემ, მისცემ, რას ელოდები მისგან? გააფრინა, აუვარდა თავში და საშინელებები ჩაიდინა.
ისაც არასოდეს არ იქნება პოლიტიკური მოღვაწე. ხმამაღლა ვამბობ, შეიძლება, მაგრამ მე ასე ვიცი, არ იქნება ის, იმიტომ რომ მას ვერავინ ვერ აპატიებს იმას, რაც მათ თავის პარტიასთან ერთად ჩაიდინეს. ჩვენ ხშირად ვამბობთ, ბატონმა შევარდნაძემ ახალგაზრდა ბიჭი 30 წლისაც არ იყო, ფინანსთა მინისტრად დანიშნეს. სად არის ახლა? აი ახლა იქნებოდა ის დიდი პოლიტიკოსი, რომ გაევლო იმ დროს ის ფაფეხურები, რომელიც გასავლელია. აი ამაშია საქმე. ჩვენ არასწორად ზრდით კადრებს. და აი ბატონი თემური ღვთის წყალობით მან შეძლო თავის პერიოდში, ყველა პერიოდში იმ გამოცდილების შეძენა, რომლისაც მას შეეძლო იმ დროს, და ის არის საჭირო გამოცდილება. ის მართავდა ქალაქს, ის მართავდა გუბერნიას. მან აჩვენა იქ თავისი ორგანიზაციული ნიჭი. ორგანიზაციული ნიჭი. აი ეს ლიდერი, ლიდერის მთავარი პარამეტრი არის, რა თქმა უნდა, მისი ორგანიზაციული ნიჭიერება. არ ვიცი ახლა ვინმე ეს, მე მინდა შევთავაზო, მაგრამ ვიცი რომ არავინ არ, აი ის ტელევიზიები, რომელსაც დიდი ფული აქვთ და გამომდინარე აქედან ბევრი გასართობი პროგრამები და ამიტომ დიდი რაოდენობით მაყურებლები, იქნებ ყურად იყონ. და აი ასეთი გადაცემა გავაკეთოთ, მე სიამოვნებით მივიდოდი მათთან. აი ვილაპარაკოთ აი ამ ლიდერის ასარჩევად საჭირო კრიტერიუმებზე. ვილაპარაკოთ, შევადაროთ სხვადასხვა ლიდერების თვისებები ამ 10 კრიტერიუმში. და როგორ მე შევძლოთ, იქნებ ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი. დღესდღეობით, აი მე მთელი ჩემი დღევანდელი გადაცემა მას მიუძღვენი, და აი ეს კრიტერიუმები 10, რომელიც დავასახელე, ყველა ამ კრიტერიუმში ყველა სხვა დანარჩენს ცნობილ პიროვნებებს, პოლიტიკურ მოღვაწეებს, თემურ შაშიაშვილი უსათუოდ ჯობნის, ყველას ჯობნის. და ამისი არ აღიარება და ამისი არ გამოყენება ქვეყნისათვის უაღრესად საზიანოა. უაღრესად საზიანოა. მე არ მინდა ახლა კითხარით კიდე მომქმედ ხელმძღვანელებთან, მაგრამ თქვენ თვითონ ოცნების ხალხი ამბობთ, რომ ბიძინა არ არის მომქმედი პოლიტიკოსი და ამიტომ შევეხები აი ბატონ ბიძინას. აქვს ყველა ეს თვისება ბატონ ბიძინას? და ჩვენ ხომ არ ვიცით? საქმე იმაშია, რომ გარდა იმისა, რომ ეს თვისებები უნდა იყოს, ეს თვისებები ჩვენ უნდა გვენახა მათი ხანგრძლივი მოღვაწეობის პერიოდში. ჩვენ კიდე ბიძინა გამოგვიჩნდა, როცა უკვე 50 წლის იყო და უკვე ყველაფერი მოხვეჭილი ჰქონდა, რაც მოსახვეჭი იყო, და ჩვენ არ ვიცით როგორ მოიხვეჭა. ჩვენ არ ვიცით როგორი თვისებები ჰქონდა აი ამ პარამეტრების მიხედვით. არ ვიცით, შეიძლება იყოს, მე არ ვამბობ უარს, მაგრამ მე არ ვიცი რამდენად აქვს მას კომუნიკაციის კარგი უნარი. იქ რაღაც რაღაც გამოდიოდა, მაგრამ მაინც გამორჩეული არ იყო. არ ვიცი რამდენად გაბედული და უშიშარია აი სახელმწიფო საქმეების კეთებაში. არ ვიცი მას ამ მიმართულებით საერთოდ გამოცდილება ხო ვიცით რომ არ ქონია, არასოდეს არ უმუშავია ამ მიმართულებით. არ ყოფილა რაიონის, გუბერნიის, სოფლის თავკაცი, ის ბიზნესში იყო მთელი ცხოვრება. ამიტომ იყო და კარგი ქნა, რომ ერთ წელიწადში გავიდა. კარგი ქნა, მაგრამ ცუდი ქნა, რომ შემდეგ ახალი ხელისუფლების ფორმირების პერიოდში მან ვერ დაამუშავა ისეთი ალგორითმი, რომელიც საშუალებას მოგცენდა ოპტიმალური შემადგენლობა შეგვერჩია. ეს ნამდვილად მან ვერ გააკეთა.
ნამდვილად ვერ გააკეთა. ახლა დანარჩენებმა რა ქნას, არ ვიცი. არ ვიცი ახლა იგივე პატრი იმაზე ბატონ ღარიბაშვილზე არის ის სიტყვის პატრონი. დაფიქრდით თქვენ თვითონ, რებს გვირდებოდა და რამე ვიღეთ. არის ის პატიოსანი. დაფიქრდით ისევ თქვენ, მე მაგალითად არ მომეწონა მისი ქცევა კახარიას მიმართ. ერთ გუნდში იყვნენ, ერთად იყვნენ წლების მანძილზე და ის კაცი გადადგა და იმის შემდეგ დაუწყეს ესე იგი საშინელება და არც ერთი ის რაც მას მიაწერეს, რომ ესე იგი ნარკომანია, რომ ნაციონალია მასთანა შეკრული, რომ რუსეთის აგენტია, აი რამდენი ხანია უკვე, 3 წელია ის არ არის, არც ერთი მათ მიერ გაჟღერებული ოცნების ლიდერების მიერ არ არის დადგენილი და წარმოდგენილი. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის კარგი ნიშანი ლიდერისათვის. არ არის კარგი ნიშანი. არც ჩვენ მოგწონდა კახარია, მაგრამ ამას მაინც არ ვამბობდით. არ ვამბობდით, ახლა ბატონ თემურისგან არ გამიგონია ასეთი შეფასებები და ის საერთოდ ძალიან ფრთხილია და მოზომელი კაცია. არ ვიცი, ვის როგორ მოგეწონათ ჩემი გამოსვლის პათოსი, მაგრამ მე როგორც მეცნიერი ძალიან უფრთხილდები ჩემს ავტორიტეტს, როგორც მეცნიერის ავტორიტეტს და რასაც ვამბობ, ამის იმჯერა და დარწმუნებული ვარ, რომ ასე არის. და რომ არც ერთი ჩემი სიტყვა აქ არ არის აგიტაციის მიზნით ნათქვამი. ეს არის ნათქვამი მხოლოდ იმისათვის, რომ მე ადამიანებს დავეხმარო აი ამ ალგორითმებით და აი ამ წესებით უკეთესის შერჩევის პროცესში. აი ეს მინდოდა დღეს მეთქვა. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ.